ორგანიზაცია ახალი სულისკვეთება. მისი დამფუძნებელი ნიკა ოხჯანაშვილი. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას მოახსენებ ტექნიკური უნივერსიტეტის ადმინისტრაციას, თვითმმართველობას ასეთი შეხვედრისათვის და თანაორგანიზებისათვის. ასევე ძალიან დიდ მადლობას მივახსენებ სტუდენტებს ასეთი გულთბილი შეხვედრისათვის და მასმეძღვრობისთვის. რაც შეეხება ჩვენი შეხვედრის თავარ მიზეზს. დღევანდელი კონფერენცია შეეხება ჰერეთში, ანუ დღევანდელ საინგილოში არსებულ პრობლემურ საკითხებს. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ იმ საკითხებზე, იმ ნეგატივზე, იმ დიდ პრობლემაზე, რომელიც ჩვენს კუთხეში არსებობს. მაგალითად, თითოეულ აქ ჯდომს, რომ დღეს გკითხოთ, აზერბაიჯანი ვინაა დღეს ჩვენთვის ქართველებისთვისო, თითოეული თქვენთაგანი მიპასუხებთ ჩვენი მოძმეები და ჩვენი მეგობრები. სრული უმრავლესობა საქართველოში, არა მარტო თქვენ, სრული უმრავლესობა საქართველოში არის ამ აზრზე. მეგობრები და ჩვენი მოძმეები. ერი, რომელმაც დაგვაკარგინა უძვირფასესი, ლამაზი და მდიდარი კუთხეები. ერი, რომელმაც იქ მყოფ ქართველების დისკრიმინაცია და ასიმილაცია მოაწყო. ერი, რომელმაც ქართული კულტურული ძეგლები გაასწორა თბილისაგან მიწისა. ერი, რომელსაც ჰქვია აზერბაიჯანი. არის ჩვენი მეგობარი ქვეყანა, კი, ისმევა ძალიან დიდი კითხვის ნიშანი. მე ძალიან კარგად ვხვდები, რასაც საუბრობ. როცა ვახსენებ მთელს აზერბაიჯანს, ნიშნავს იმას, რომ ზუსტად ქართველების განადგურებაში ალიევის მდაბიო პოლიტიკის დაკვეთით მთელი აზერბაიჯანი იღებს მონაწილეობას. ზუსტად მთელი აზერბაიჯანი ასრულებს ალიევის ძალიან მდაბიო და დემაგოგიურ დაკვეთას. ძალიან შეშფოთებული ვარ არა იმაზე, რას აკეთებს ალიევი და მისი გუნდი, არამედ ქართველების ასეთ უყურადღებობაზე, თვალის დახუჭვაზე, დამონებაზე, შიშზე და საკუთარი ხალხის ფულზე გაცვლაზე. ისტორიიდან ყველამ კარგად ვიცით, რომ ძველად ადამიანით ვაჭრობა ჩვეულებრივი მომენტი იყო იმდროინდელი ხალხისთვის, მაგრამ დღეს 21 საუკუნეში, სადაც ცივილიზაცია ძვინვარებს და პიკს აღწევს ადამიანების ტოლერანტობა, სამართლინოა ზუსტად ამ ფონზე საკუთარი სამშობლო რომ ყიდის და ვაჭრობას იწყებს შენზე. მეტად ცივილიზებულად და კონსტრუქციულად ეშმაკური გზებით იყენებს ჩვენი აზერბაიჯანის ამ ყველაფერს. ოღონდ ერთი განსხვავება. ადრე თუ უბრალოდ ადამიანებით ვაჭრობდნენ, დღეს ადამიანებს დამატებული მთელი რიგი ტერიტორიებია. საქართველოს ირანი ორჯონიკიძის საინგილო ჯერ კიდევ 1921 წელს გაფრინდა. 2003 წლიდან კი მიხეილ სააკაშვილმა მკვეთრად გადაუსვა ხაზი ამ ტერიტორიას და უარი თქვა ნამდვილ ქართველ, ქრისტიან და თუნდაც მუსულმან ქართველებზე. სამაგიეროდ რა გააკეთა? აზერბაიჯანელები ჩამოიყვანა, დაასახლა და აქ მყოფი ქართველობაც რაღაცა პროცენტით, რაღაცა დოზით მოსპო. ბოლო 10 წელიწადში აუშენა და დაუმტკიცა უკანონო მეჩეთები. ქართული ქრისტიანული მიწაზე ჩვენს სამშობლოშივე არც ერთ მეჩეთზე, რომელიც ბოლო 10 წლის განმავლობაში აშენდა, 80 მეჩეთი იყო დაახლოებით. არც ერთ მეჩეთზე არ არის გაცემული ნება ხალხის მიერ. როცა მეჩეთი შენდება, იქ იქაური მოსახლეობა სადაც შენდება, თქვათ, შენდება ისანში. იქაურმა მოსახლეობამ იქ უნდა გამოაცხადოს მზაობა იმის შესახებ, რომ ჩვენ ვართ თანახმა, რომ ჩვენ ტერიტორიაზე, ჩვენს რაიონში აშენდეს მეჩეთი, მაგრამ არც ერთ ტერიტორიაზე არც ერთი ადამიანის თანხმობა არ არის გაცემული. მხოლოდ დაბიო ქართველი პოლიტიკოსების მიზნებით და ახირებით მოხდა თითოეული მეჩეთის აშენება და რა ხდება დღეს? თითოეული 80 მეჩეთის აშენებას აზერბაიჯანელები და თურქები არ დაჯერდნენ და უფრო მეტიც ისინი ითხოვენ, რომ თითოეული მეჩეთის ოფიციალურად დაკანონებას და აზერბაიჯანული კულტურული ძეგლების ნუსხაში შეტანას. ესეც არ იქმარა და საყდრების წინ წამოჭიმა მეჩეთები და ჩამოიყვანა ათასობით ეთნიკურად თურქი და აზერბაიჯანელი მოლები. თურქებს და აზერებს დაუთმო და გაუხსნა ქართული ბაზარი, რომელიც 45%-ის ფლობელია.
გახდა თურქი ინვესტორი. ესეც არ იკმარა და მდაბიო ხელისუფლებამ თბილისთან ახლოს თათრული სოფლების აშენების ნებართვა გასცა. რა თქმა უნდა, აზერბაიჯანულ და თურქულ სკოლებთან ერთად. ყველაზე საწყენი არ არის ის, რა ხდება საქართველოში და რას აკეთებს სააკაშვილი ან მისი გუნდი, რას აკეთებდა დღემდე. ყველაზე საწყენი ის არის, რომ პატარა აზერბაიჯანებად ან პატარა თურქებად ქცევა ქონდა ამ ადამიანს მიზნად დასახულე. ამ ყველაფერს კი ზუსტად იმ ფონზე აკეთებდა, როცა ლაგოდეხიდან რამოდენიმე კილომეტრის დაშორებით ქართველებს ხოცავდნენ და ჟლიტავდნენ, მხოლოდ ორი მიზეზის გამო, რომ ისინი იყვნენ ქართველი ქრისტიანები. უნგრევდნენ სკოლებს და ბაღებს, როცა სააკაშვილი აქ სკოლებს და ბაღებს უშენებდა აზერბაიჯანელებს. მასიურად ზუსტად ამ 10 წლის განმავლობაში სპობდნენ და წვავდნენ ქართულ ლიტერატურას, როცა სააკაშვილი თბილისიდან ახლოს სოფლებს უშენებდა და სკოლებთან ერთად შექმნათ აზერბაიჯანული ლიტერატურა. მარნეულში დღემდე ქართველი აზერბაიჯანელი თავს გრძნობს ისე, როგორც თავის სახლში. ყველაზე სამწუხარო კი ის იყო, რომ აზერბაიჯანელები ანგრევდნენ ხალხურ ეკლესიებს, ღვთის სახლს და აკეთებდნენ ზოგს მეჩეთებად და ზოგსაც მუზეუმებად, როგორც მოუნდებოდათ და როგორც მოეპრიანებოდათ და გაუხარდებოდათ ამ ადამიანებს, ისე იქცეოდნენ და ისე აკეთებდნენ ყველაფერს. ბოლო 10 წელი საინგილო ფაქტიურად არა დაკარგული იყო, არამედ ქართული დაბიოპოლიტიკის მხრიდან ხაზგადასმული იყო მთლიანად. და ამის გამო იშტურმებოდა კიდეც ძალიან სერიოზულად. იძარცვებოდა ქართული ქრისტიანული და თუნდაც მუსულმანული სოფლები. საინგილო გაანადგურეს და აქციეს, ისედაც წელში გატეხილი გლეხი უფრო დააბეჭავეს. საცოდაობაა, რომ არა სატირალი იქაური მდგომარეობაც. თქვენ წარმოიდგინეთ იმ ფონზე, როცა ქართველ ადამიანს უკრძალავენ ქართული სახელის დარქმევას, ემუქრებიან ყველანაირად, მაგრამ ის მაინც არ ხმევს. იმ ფონზე, როცა ადამიანს უკრძალავენ ქართულ სკოლაში სიარულს და იას სწავლას, ის მაინც ახერხებს. იმ ფონზე, როცა ადამიანებს საკუთარი სიცოცხლის ფასად უჯდებათ ქართველობა, ისინი მაინც ქართველობენ. საინგილო ნამდვილად ნათელი მაგალითია დიდი პატრიოტიზმის. დამხელა აზერბაიჯანში დიდი ქართული შინაარსი. მხოლოდ სოლიდარობის ნიშნად აპლოდისმენტები გამოვხატოთ ნამდვილი გმირი ქართველების მიმართ. მე დღეს ყველა ქართველს მოუწოდებ, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია ახალი სულისკვეთების გვერდით დადგეს. რამე თუ ეს ორგანიზაცია იმყოფება სერიოზული ბლოკადის ქვეშ. დაახლოებით თვენახევრის უკან აზერბაიჯანელებმა კონკრეტულად აზერბაიჯანის იუსტიციის სამინისტრომ და შინაგან საქმეთა სამინისტროებმა მუქარები არ დაიშურეს ჩემი გუნდის წინააღმდეგ. ჩვენ დღეს აუცილებლად უნდა გავერთიანდეთ არა გეების სოლიდარობის ან უკრაინელების სოლიდარობის ირგვლივ, არამედ ქართული სულისკვეთების კვალ და კვალ. როცა ჭეშმარიტი და ქართული ჩვენ უნდა შევქმნათ ჭეშმარიტი და ქართული ურყევი ბირთვი. როდესაც ჩვენ ამას მოახერხებთ, ვერც ერთი აზერბაიჯანელი, ვერც ერთი თურქი და ვერც ერთი რუსი ვერ შეძლებს ქართული მორალის, ნამუსის და სულისკვეთების ფეხქვეშ გაგდებას. ველოდები კურთხეულ ბელადს, რომელიც იქნება პირველ რიგში ქართული პრინციპის გამტარი, რომელიც ნავთობზე, ფულზე და ბიზნესი არ გაყიდის საკუთარ ტერიტორიას და არ გაწირავს თავის ისედაც ტანჯულ ხალხს. აქვე ვიტოვებ იმის იმედსაც, რომ არავის ჩემო მეგობრებო არაფერი არ შეგშება. დრო ყველა ანტიტირანულ მოვლენას დეტირანული მოვლენით გასცემს პასუხს. დიდი მადლობა.